ჩვენი აზრით, პირველ რიგში რა პრობლემის მოგვარებას უნდა მოხმარდეს ქალაქის ბიუჯეტი? ქალაქის ბიუჯეტი უნდა მოხმარდეს ქალაქის სილამაზეს, ზების კეთილ მოწყობას, ახალგაზრდების დასაქმებას. საერთო საცხოვრებელი თუ გაკეთება სტუდენტებისთვის ძალიან კარგი იქნება. ჩემი აზრით, დასუფთავებას უნდა მიექცეს ყურადღება უფრო მეტად. იმიტომ რომ ჩემთვის უფრო გამახიზანებელი ეს არის. უნდა აშენდეს ქარხანა, ფაბრიკები, ხალხი დასაქმდეს, ხალხში ეს ფული უნდა ჩაინერგოს შვილო და რა თქმა უნდა, ეხლა ქარხანა, ფაბრიკა რო იმუშავებს, ხალხში გაჩნდება ფული და ეს სოციალური ისინიც გაუნჯობესდება, მე მგონი. ალბათ სოციალურად დაუცველებისთვის თუ კი რამე პრობლემებია მათთვის პირველ რიგში. და ისედაც ყოფითი პრობლემები, რა ვიცი, ბევრია ძალიან. რა ვიცი, ხალხის სოციალური მდგომარეობის გაუმჯობესებას რას უნდა მოხმარდეს? რას გულისხმობთ კონკრეტულად, რა უნდა მოხმარდეს? Ну, საცხოვრებელი ცხოვრების პირობების გაუმჯობესება, ვისაც უჭირს, იმას დაეხმარეთ. პირველ რიგში მინდა რომ გლეხობას დაეხმაროს რა. ძალიან გაჭირვებაა და სხვა რა ვიცი. რა ვიცი, წარმოებები აშენდეს, დასაქმდეს ხალხი და რაც უმჯობესდება, უფრო უკეთესია ჩვენთვის. გზები და აი ეს ნაგვის უნდა მიიქცეს დიდი ყურადღება კიდე. გზები, წყალი, კანალიზაცია. ჩვენ უბანს აქვს კანალიზაციის პრობლემა. თან ხა უნდა მოხმარდეს სოციალური გარემოების სფეროს. კერძოდ პენსიებს და დახმარება ხალხს. ახალგაზრდობის ჯანმრთელობას, აღზრდას, განათლებას